ჩვენ თვითონ დავამტვრიეთ, ჩვენ თვითონ გამოვიწერეთ ნაწილები და ჩვენ თვითონვე ავაწყეთ. აღდგენადია თუ არა ჩვენი iPhone 11 Pro Max-ი სახლის პირობებში და სამოყვარულო პირობებში, ანუ შევძლებთ თუ არა ჩვენ პირადად რომ ავაწყოთ ისე. როგორც იქნა ჩამოვიდა ჩვენი ტელეფონის დეტალები, რომელიც დამტვრეული იყო და წინა ვიდეოში ალბათ ნანახი გაქვთ, ვისაც არ აქვს ნანახი, იქნება ან აღწერილობაში, ან აქ ინფოში აიხედეთ. ხო, რაც შეეხება დეტალებს, წინა ვიდეოში დაგკვირდით, რომ გამოწერილი ქონდა აი ამ ტელეფონის დეტალები. გზაში იყო, უბრალოდ ნაყიდი იყო და ჩამოდიოდა, ცოტა დიდი ხანი მოუწია ჩამოსვლას, მაგრამ არ აუშავს. რაც თავარია ჩამოვიდა და ყველა ის დეტალი ჩამოვიდა, რომელიც გვესაჭიროებოდა და სხვათა შორის ორიგინალები, რაც თავარია და ფასებს რაც შეეხება რა დაჯდა, ამ ყველაფერს დაგიწერთ description-ში, ან ვიდეოს ბოლოში მოგიყვებით ამის ირგვლივ, ნახოთ ეს ყველაფერი როგორ წარიმართება აწყობის პროცესი და ეხლა მოდი კიდევ გადავხედოთ თავიდან ამ ტელეფონს რა ქონდა დაზიანებული. მთლიანად დამტვრეულია ჩვენი ეკრანი და უკანა მხარეც აბსოლუტურად ნამსხვრევებში აქცეული ეს ძვრება კიდევაც ხელით. ეხლა რაც შეეხება შიგნით ამ მხარეს და რა გამოვიწერეთ, რა ვიყიდეთ, რა ჩამოგვივიდა. შეხედეთ, ჩვენ ჩამოგვივიდა ეკრანი ახალი, თავისი შლეიფით მოდის, თავისი ეკრანის მიკროსხემით და ასე შემდეგ. შემდეგ ჩამოვიდა უკანა მხარე და რაც ყველაზე მეტად გამიხარდა, ეს არის მწვანე. ანუ, როდესაც გამოვიდა ეს სერია iPhone-ების, მწვანე ფერზე იყო ნადირობა გაჩაღებული, იმიტომ რომ დეფიციტში იყო ეს ფერი და ზოგს ეგონა რომ რაღაცა ცუდი მწვანე იქნებოდა, მაგრამ ეს არის ყველაზე ლამაზი ფერი, მე თუ მკითხავთ, არა შავი, ნაცრისფერი, ანუ შეხედეთ შედარებისთვის, აი ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული ნაცრისფერი, გრეი და ეს არის მწვანე. შეიძლება კამერაში ისე არ ჩანს, როგორც საჭიროა, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ მწვანე ფერი ყველაზე ლამაზი ფერია აი ამ 11 სერიებში. და უკანა მხარეს რაც შეეხება, უკანა მხარე როგორც ნახეთ, მთლიანად დამსხვრეული იყო, მაგრამ მარტო ეს უკანა მხარე არ ვიყიდეთ, გამოვიწერეთ ელემენტიან ყველაფრიანად. ეხლა რატო უყურეთ, საქმე იმაშია, რომ აი ამ დამტვრეულ iPhone-ში შეგვეძლო ჩვენ გადმოგვეტანა აი ეს აკუმულატორიც და რაღაც დეტალებიც, მაგრამ ცუდი მომენტი იყო ის, რომ აი აქ დამტენის ადგილას შესაერთებელი, აი აქეთ ამ მხარე შიგნიდან არის ჩამტვრეული დავარდნისგან. ნუ აქ გვერდებში კიდევ რაღაც დავარდნის კვალი აქვს ცოტა და ეს ყველაფერი უკვე ვიზუალურად რაღაცა ცუდად ჩანდა. დღეს ჩვენ ნახავთ აღდგება თუ არა სახლის პირობებში და სამოყვარულო პირობებში და ისევ პირველსავე სახეს დაუბრუნებთ თუ არა დამტვრეულ iPhone 11 Pro Max. ეხლა კი დავიწყებთ ამ ტელეფონის აწყობას. კამერა დამაგრდება მაგიდის თავზე და აწყობის პროცესს დაინახავთ, ესე ვთქვათ, ცოტა აჩქარებულად, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანი გაიწელება ეს ვიდეო, ამიტომ time-lapse-ით ავაჩქარებ ამ ყველაფერს და განახებთ, თქვენი თვალით ნახავთ, როგორ იწყობა, როგორ აღდგება ჩვენი iPhone და მერე შემდეგ ჩავთოთ, გავსინჯოთ და უბრუნდათ თუ არა ჩვენი iPhone 11 Pro Max-ი თავის პირველად სახეს. სხვათა შორის ძალიან ადვილი გამოდგა ამ ტელეფონის აწყობა,
სადღაც 40 წუთი, 1 საათი დასჭირდა აწყობაში ამ ტელეფონის და სხვათა შორის ჩემდა გასაკვირად მართლა ადვილი ასაწყობი. ანუ სახში ახლა თუ რამე ელემენტარული რაღაცა ვისაც ესმის, ჩვეულებრივად მსგავსი პრობლემის აღმოფხვრა შეუძლია, ანუ ეკრანის შეცვალოს და უკანა მხარე უპრობლემოდ არ გჭირდებათ ხელოსანი, კიდევ ერთხელ მეორე თუ ხელები იქიდან გეზდებათ, საიდანაც საჭიროა. და უკნიდან არა, აი აქედან. ტრაკიდან. ჩვენი ტელეფონი მუშაობს აბსოლუტურად იგივენაირად გამართული და პირველადი სახე დაუბრუნდა. Face Unlock-იც მუშაობს, არანაირი პრობლემა touch-ზე არ აქვს საერთოდ, იმიტომ რომ ეკრანი ორიგინალია, არაჩინურია, გადაყვითლებული და გადამწვანებული და გადალურჯებული. ეხლა რაც შეეხება ფასებს. ფასები რომ არ დამავიწყდეს, აქ მიწერია, იმიტომ რომ ყველას გაინტერესებთ რა დაჯდა ამ ტელეფონის აღდგენა. უკანა მხარე დაჯდა $219, აი ეს, რა თქმა უნდა, კამერების გარეშე, ელემენტებით და როგორც ვიდეოში ნახეთ იმ დეტალებით და ეკრანი მთლიანად, აი ეს ორიგინალი ეკრანი დაჯდა $329. სულ შევკრიბოთ $548 დაჯდა ამ ტელეფონის აღდგენა და ისევ პირველად სახემდე მიყვანა. როგორც გითხარით, აღდგენილია აბსოლუტურად, არანაირი პრობლემა საერთოდ არ აქვს, არც ხმაზე, არც კამერაზე კნოპკებიც ჯიგრულად მუშაობს. დაჭერაზეც არც არაფერი არ შეცვლილა. ხდება ხოლმე, როცა არაორიგინალ ნაწილებს გამოიწერთ და იყიდით ხოლმე, აი ეს ზაზორები რა არის ქართულად არ ვიცი. მოკლედ არ ჯდება ხოლმე აი ღრეჭოებში და ყველაფერი ძალიან ჯიგრულად არის. კამერაც მუშაობს, ხო, სტაბილიზაციაც კარგად მუშაობს, კამერები ჩვეულებრივად ჩაჯდა თავის ღრეჭოებში და ზაზორებში. მე-11 აიფონები iFixit-მა თუ არ ვცდები 10 ბალიანი სისტემიდან 8 ბალიანად შეაფასა აღდგენადობის სიადვილით. ვაშა, ბრავო და იმედია ავთო აღარ გადმონეკავს ამ ტელეფონს. ოღონდ იმ მომენტში როცა საჭირო არა. всё, კარგად იყავით და როდესაც ჩემი ვიდეოს არა გათიშეზდე და არტიშოს ეხლა ჩაიწევ და TikTok-ზე დადეს Freedom so fresh so new Freedom it's all for you Freedom keep your ear to the ground talking about freedom it's the best show in town freedom well